아, 하얗게 손사오다 그 놔두고 다니기로 됐고 찜닭 놔두고 다니기도 했지. 가츠말레 부리와르 사마세 워레세 피로베비 오즈다 17메치 가다사크레바로 이코 마시나리 아르콘다 칸스 츠칼리 არ 곽 츠칼리 차르톤 풀이 쳔 풀스로 아르 비흐티 다마스 쳔 아르 완봅 호모디스 가지스 풀이 호모디스 슈키스 풀이 ინდივიდუალურად მე მე რასაც მოвихმარ იმის ქვითარი მომივიდეს და ყველა გადამხდელია. ეხლა 20000 ლარი გადაიხადო თუ ეს ჩვენ საიდან გაა ჯერ ერთი და რატო დაგროვდა ამდენი? სანამ არჩევნები ჩამთავრდებოდა მანამ რატო არ გვითხრეს რომ 20000 ლარია გადასახდელი. სადაც დაგბირდნენ ერთი 10 დღე გვაცალეთო და ემასო გამარკვევდო რაშია მდგომარეობაო და არ გამოვარკვევდნენ წყალი გამორთული იყო დაურეკა და ჩაგვირთეს. იმის შემდეგ ერთი 20 დღეზე მეტია გასული კონდა წყალი და ისევლი გამოგიყო. წყალი 50 ლიტრული. აი გამოგან თქვენ შუქი ჩაგერთვებად, წყლის მიწოდება აღდგება და დაიწყებს უკვე ხვალ საღამოდან. წყალი ეს სახლეობა მანამდე ძალიან კარგად ვიცით რომ ამ წყალს არენდობოდა და მოქონდა სხვა ესე იგი წყაროდან აქედან გამომდინარე მოცემულობა დღეს ესეთი გვაქვს. მაგრამ წყალმომარაგების კომპანია ამას მაქსიმალურად ოპერატიულად განახორციელებს წყლის ხარისხის კონტროლს. აქედან გამომდინარე რა ვქნათ, მესმის რომ ძიმე სიტუაცია, მაგრამ სანამ წყალმომარაგების კომპანია არ დაგვიდებს დასკვნას რომ წყალი სუფთავდება და უკვე მიზანშეწონილია მისაღებად, მანამდე რეკომენდაცია ჩვენ გავეცით მოსახლეობას, ან გადახარშული წყალი იხმაროს, ან რამენაირად ეს პერიოდი ყველამ ერთად უნდა გავიჭიროთ. გუდიდის მუნიციპალიტეტის მერია აწარმოებს მოკვლევას თვითონ კანალიზაციაც ოპერირებაში მოგხსენებათ იქნება გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის თუ რამე პრობლემაა ოპერირების პერიოდში გამოასწორებს და პასუხისმგებლობის დაიყენება ეს იქნება შენებლის პასუხისმგებლობა თუ რა არის ამაში ყველაფერში გავერკვევით და დარწმუნებული იყავით ვისი დეფექტიც არის ვისი დაუშვათ ბრალეულობაც არის ყველაფერს გამოვიკვლევთ და მოეთხოვება ყველას ვის გამოც ხდება ეს შეფერხება.